საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. სალამი უთხრა, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნიდან გვესტუმრნენ, ჩვენო საპატიო ღვაწლმოსილო მედიკოსებო, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის ჩვენო კოლეგებო. მოგესალმებით ყველას და თითოეულ თქვენგან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, თანადგომისთვის, ერთგულებისთვის და სიკეთის კეთებისთვის. დიახ, სიკეთის და მადლის მთესველია თითოეული ადამიანი, რომელმაც ამ ლამაზი, სითბოთი, სიყვარული სავსე საღამოს ორგანიზებაში მიიღო მონაწილეობა და თუნდაც პატარა წვლილი შეიტანა დღევანდელი საღამოს ორგანიზებაში. დღეს თქვენ თითოეული თქვენთაგანი ესწრებით ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის 10 წლის იუბილეს. ეს ჩვენ ვიქნებით მოწმე უპრეცედენტო შემთხვევისა, ვინაიდან გვეძლება შანსი, მოვეფეროთ და ხმამაღლა ყველას გასაგონად ვაღიაროთ ჩვენი ღვაწლი უხუცესი ექიმებისა, შედარებით ახალგაზრდა ექიმებისა, მაგრამ უკვე ღირსეულ მედიკოსებისა, რომლებაც ვინ მოსწვლის უკვე რამდენი სიკეთე აკეთა ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე საქვეყნოდ ვაღიაროთ ექიმების როლი ახალი ინოვაციური მიმართულებების დანერგვაში. დიახ, ნამდვილად, ნიჭი და მოხვაზის უზომო სიყვარულია საჭირო სიღრმისეული ცოდნის გარდა, რათა იყო ჭეშმარიტი ექიმი შუამავალი უფალსა და პაციენტს შორის. დაივიწყო საკუთარი პრობლემები, საკუთარი ემოციური განწყობა და იცხოვრო მხოლოდ პაციენტის სასიკეთოდ. ეს უდიდესი მისიაა და მხოლოდ ნიჭიერესი და ამავდროულად ძალიან ფაქიზი სულის ადამიანის და მხოლოდ და მხოლოდ რჩეულთა ხვედრი. დღეს ჩვენი თავშეყრის მიზეზი, როგორც უკვე მარიამ გითხრათ, გახლავთ და სულისჩამდგმელი ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა, რომელიც უკვე 10 წლისაა. მიუხედავად თავისი მოღვაწეობის არც თუ ისე დიდი ასაკისა, ლიგა მოახერხა უამრავი საქმის კეთება, კეთილის საქმის კეთება საქართველოს მასშტაბით. და ყოველივე ამას
უდიდესი რუდუნებით და მაღალი პროფესიონალიზმით ახორციელებს ლიგის დამფუძნებელი ექიმი ალერგოლოგი მედიცინის მეცნიერებათა აკადემიური დოქტორი პროფესორი ქალბატონი ბაია ბეზარაშვილი, რომელიც ტრადიციული ექიმების ოჯახის დინასტიიდან გახლავთ. ძალიან მიხარია ჩემო ლაშა, ჩემი საკუთარი დისკება. ნამდვილად ბაიკო 10 წლის წინ საფუძველი ჩაუყარა ჩვენი არაჩვეულებრივი, მე ნამდვილად ზედმეც არ ვამბობ, არაჩვეულებრივი მისიის მატარებელი ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის დაარსებას და რაც მთავარია, მან შემოიკრიბა უნიჭიერესი გუნდი გარშემო, ძალიან დამსახურებული ექიმებისა, ლიგის საამაყოთ უნდა ითქვას ეს. ლიგას ამ 10 წლის განმავლობაში, ჩემო კოლეგებო, 400,000-მდე უფასო გასინჯვა აქვს პაციენტების მთელი ქვეყნის მასშტაბით, არაერთი საქველმოქმედო აქცია, ჰუმანიტარული სახით, სხვადასხვა სახის კვლევები და ეს ნამდვილად ძალიან დიდი დამსახურებაა თითოეული წარმომადგენლისა, რომლებიც შედის დიან ამიერკავკასიის ექიმთა ლიგაში და დღეს თქვენ ზუსტად ესწრებით იმ ღონისძიებას ასევე, რომელსაც ლიგა 10 წლის განმავლობაში ანხორციელებს, ამას ქვია ექიმები ექიმებისთვის და მეგობრები ექიმებისთვის. აქვე უნდა გაცნობოთ ისიც, რომ დღეს მხოლოდ ოფიციალური ნაწილი არ იქნება, რა თქმა უნდა, საღამოსი იქნება აუცილებლად შემოქმედებითი ნაწილიც და მხოლოდ ჩვენი საუბრით არ გადაკლით. ჩვენ სცენას გაალამაზებენ ფოლკლორისა და ესტრადის ჭეშმარიტი ვარსკვლავები, კულტურის მარგალიტები, ასე რომ მოგვეცემა საშუალება თითოეულმა ჩვენგანმა ცოტა ხნით მაინც დავივიწყოთ ჩვენი პრობლემები, განვიტვირთოთ და ვაჩქოთ ერთმანეთს სიკეთითა და სითბოთის სავსე საღამო. როგორც უკვე მიგვიხვდით დღევანდელ საღამოს, წარუძღვებით ჩვენ ექიმი ალერგოლოგ იმუნოლოგი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის ვიცე-პრეზიდენტი, საერთაშორისო ასოციაცია ერთმანეთისთვის დამფუძნებელი, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს მრჩეველი, უამრავი საქველმოქმედო აქციის ორგანიზატორი და ჯილდოს მფლობელი, 2021 წლის პერსონის ტიტულის მფლობელი. წლების განმავლობაში ნაკეთები თავისი უამრავი საქველმოქმედო საქმიანობიდან გამომდინარე, ქალბატონი მარიამ ბეზარაშვილი. დიდი მადლობა და გვერდს მიმშვენებს უნიჭიერესი ახალგაზრდა, ნამდვილად საამაყო პიროვნება. ლაშა გახლავთ, ლაშა უჩავა, მედიცინის აკადემიური დოქტორი. იგი უკვე სახელგანთქმულია არა მარტო როგორც ექიმი ენდოკრინოლოგი, არის მრავალმხრივ ნიჭიერი შემომქმედი, ამის მოწმე ამ საღამოსაც გახდებით, ასე რომ შევეცდებით არ მოგაწყინოთ. ეხლა ისევ სენას ვთხოვთ უფრო სწორედ არიან ჩვენი უსაყვარლესი ახალგაზრდების სენაზე და სანამ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს, ვთხოვთ ისევ მაესტროს ბატონ გელა ფარჩუკიძეს და მის კაპელას მეორე სიმღერით დაგვატკბონ და შემდეგ გავაგრძელებთ საქმიანობას. სიმბოლურია ჩემო ძვირფასებო, რომ ის სიმღერა, რომელიც ახლა უნდა შეგისრულოთ, ჰიმზი არ ამყევით, მაგრამ ამაზე იმედია მათაში საყოლით მაინც დამეხმარებით. დიდი მადლობა. ამ სიმღერა დაახლოებით 100 წლისა, მაგრამ თვითონ შინაარსი და ამ სიმღერის ისტორია 4000 წლისა, თუ მეტი არა. და სიმბოლურია, რომ ეხლა ამ სიმღერას ვიმღერებთ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც წავალთ წინ, ჩვენ მაინც ვივლით წინ და სახელს აღარ იტყვი სიმღერას, იმიტომ რომ მიხვდები. ლაშკო, გთხოვთ. Thank you.
დიდი მადლობა. Thank you. უღრმესი მადლობა. დენაცვალეთ. მე არ შემიძლია საერთოდ არანაირ იმას არ ვაკეთებ ხოლმე კომენტარებს ამ ბავშვებზე, როდის იყო мама თავის შვილებზე ლაპარაკობდა, მაგრამ მისმა უწმინდესობა მთხოვა. რო რატო არ ამბობო, რომ ეს კაპელა უფასოა? ავიც მე თქვენო უწმინდესობა ეს ხო რეკლამა? თქვიო, მე გაძლიო ეკურთხევას. თბილისის ბავშთა კაპელა, სადაც ყველა ბავში შეგიძლია 7-დან 17 ლამდე სრულიად უფასო. ბედნიერად შეუძლია გელა ფარჩუკიძეს. დინაცოლი, გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის ჩვენ გვერდზე რო ხართ ბავშვებო. თქვენი ნიჭით გვატკბობთ და საქართველოს დიდი მომავალი აქვს. აი ამ ბავშვებს რო უყურებთ, ალბათ ამ დარწმუნდებით. დიდი მადლობა, მაესტრო. ძალიან მიხარია რომ ესე დადებითად ხართ დამუხტულები, ჩემო ძვირფასებო. მაგრამ ლიგას თავისი სათკივარიც აქვს. ლიგის საქმიანობას თავისი ტკივილიც დევს თან და ნება მომეცით გავიხსენოთ ლიგის საამაყო და დაუვიწყარი წევრები. ჩვენი უძვირფასესი ჯანმრთელობის საქმეში თავისი უდიდესი წვლილი შეტანილი ჩვენი კოლეგები. წამკინა არ ჭირდება და მეთანხმებით. თითოეული მათგანი ლიგის წევრი იყო. ძალიან დიდი მადლობა, გთხოვ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ჩვენ გარდაცვლილ კოლეგებს, რომლებმაც მართლა უდიდესი წვლილი შეიტანეს სხვადასხვა მიმართულებით საქართველოს მედიცინის განვითარებაში. სენაზე ვთხოვთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სახალხო დამსახურებულ ანსამს, რომელიც წლების განმავლობაში უამრავი ჯილდოს მფლობელია. მადლობას უხდით მათ ხელმძღვანელს, ქორეოგრაფს ბატონ ბადრი მაჭავარიანს, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია. ასევე უდიდეს მადლობას უხდით მთავარ ქორეოგრაფს, ღირსების ორდენის კავალერს დავით უგრეხელიძეს და უდიდესი მადლობა ასევე ქორეოგრაფს ქალბატონ ინეზა კუპრაშვილს. გთხოვთ. Thank you.
დღევანდელი საღამო არ შედგებოდა ძვირფასო სტუმრებო თუ არა ჩვენი არაჩვეულებრივი სპონსორები. პირველ რიგში უდიდესი მადლობა ქალაქ თბილისის მერიას და მერს ბატონ კახა კალაძეს, რომელიც 10 წლის განმავლობაში მუდმივად ხელს გვიწყობს, რათა ორგანიზება გაუკეთოთ მედიკოსებისთვის აი ესეთ განტვირთვის საღამოს, დამერწმუნებით ალბათ, რომ ეს არის სერიოზული განტვირთვა, თუნდაც იმიტომ, რომ დიდი ხნის უნახავი ექიმები ხვდებით ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა ქალაქ თბილისის მერს და კულტურის სამსახურის მის მთლიან განყოფილებას მუდმივად ჩვენ გვერდში დგომისთვის. ძალიან დიდი მადლობა ასევე ჩვენი პროექტის კოორდინატორს, ფარმაცევტულ კომპანია შტადა და კომპანიის ქართული წარმომადგენლობის ხელმძღვანელი მედიცინის დოქტორი ქალბატონი ქეთი მეტრეველი. დიდი მადლობა მათ. მადლობა ჩვენს ოქროს სპონსორს ლივ ჰოსპიტალს და მედიკალ პარკს. ასევე დიდი მადლობა თანადგომისთვის დაარსების დღიდან დღემდე მუდმივად მხარში უდგანან ლიგას კომპანია ლაქტალის ჯორჯია, კომპანია აბდი იბრაჰიმი და არჩილ სქრიალაძე, კომპანია აბდი იბრაჰიმის მარკეტინგის და გაყიდვების მენეჯერი, კომპანია GMP და ლევან ვარდუაშვილი, GMP-ს აღმასრულებელი დირექტორი. ასევე ძალიან დიდი მადლობა AstraZeneca-ს და მისი საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელს. ასევე უდიდესი მადლობა კომპანია World Pharma-ს და მის ხელმძღვანელს ბატონ პაატა დუმბაძეს. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ კომპანია Rich Pharma-ს და მის ხელმძღვანელი მაკა ცარციძე. მადლობა კომპანია კაზუს ფარმას და მის ხელმძღვანელს ქალბატონ თამარ ბაკურაძეს. დიდი მადლობა კომპანია Smart Pharma-ს, კომპანია New Pharma-ს და კომპანია Larifan-ს აგრეთვე თანადგომისთვის. და Bolch Hospital-ს. ასევე კომპანია Coldrex-ს. განსაკუთრებული მადლობა ჩვენთვის წლების განმავლობაში თანადგომისთვის და პარტნიორობისთვის ტელეკომპანია პულს, რომელიც მუდმივად თავიდან ბოლომდე აშუქებს ყოველწლიურად და წელიწადში რამოდენიმეჯერ ჩვენ აი ამ აქტივობას, რასაც ექიმები ექიმებისთვის და მეგობრები ექიმებისთვის ქვია. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ასევე საინფორმაციო თანადგომისთვის ჟურნალ მკურნალს და ასევე ტელეკომპანია TV პირველს. ასევე პალიტრა ნიუს უდიდესი მადლობა თანადგომისთვის. გარდა ამისა, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ პალიტრა მედია ჰოლდინგის მარკეტინგის ხელმძღვანელს ქალბატონ მარიამ გიორგაძეს, რომელიც დღეს გვესწრება. ასევე ძალიან დიდი მადლობა მე ქალბატონ მარიამს მივცემ აუცილებლად სიტყვას მთხოვა, ორი სიტყვა მათქმევინეო. უბრალოდ დავამთავრეთ სპონსორების გამოცხადებას. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა რესტორან ეთნოს, რომელიც წელს ლიგის პარტნიორია და უგემრიელესი კერძებით უმასპინძლდება ყოველთვის ჩვენ სტუმრებს და ამაყები ვართ, რომ აი ესეთი კვების ობიექტებიც არსებობს საქართველოში. და ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ალბათ კომპანია Marigold-ს იმისათვის, რომ დღეს ჩემი თანი წამყვანი ესე არაჩვეულებრივად გამოიყურება. ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ჩემ მეგობარს ქალბატონ თამარ ნადირაძეს, რომელიც აკეთებს უდიდეს საქმეს ჩვენი ქვეყნისას და ქართული კულტურა გააქვს მსოფლიოს მასშტაბით და ზუსტად ქართულ სამოს სემს პატივს მთელი მსოფლიო მისი წყალობით. ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის. ეხლა კი გთხოვთ ქალბატონო მარიამ გიორგაძეს, მე მთხოვა ორი სიტყვა. გთხოვთ. მოგესალმებით, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს თქვენთან ერთად ყოფნა. პალიტრა მედია ჰოლდინგი უკვე ორი წელია, რაც ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის პარტნიორია ჟურნალი მკურნალით, ვებგვერდი მკურნალით და გადაცემა მკურნალით.
Ligas vulotsavati წლის იუბილეს და მინდა რომ მის დამფუძნებელს და დირექტორს ბაე ბეზარაშვილს გადავცა საჩუქრად ივლისის ნომრის კურნალის ყდა საჩუქრად. გისურვებთ წარმატებებს, მადლობა. უღრმესი მადლობა, ძალიან გვიხარია ლიგის ყველა წარმატება, მისი დამფუძნებლის და საერთოდ ბორდის. ეს ყველა წარმატება, როცა თუნდაც ერთ ჩვენთაგან საქებენ. ეხლა კი ჩემო ძვირფასებო, გადავდივართ იმ ნაწილზე, რასაც ჩვენი ღვაწლმოსილი ექიმების დაჯილდოება ქვია და ვართ ამაყები იმით, რომ აი ამ რიტუალში, ასე ვთქვათ, ყოველწლიურ ღონისძიებაში ვართ ჩართულები აქტიურად და ლიგის გადაწყვეტილებით წელს საუკუნის ექიმის ტიტულის მოსაპოვებლად. წარდგენილები არიან ბატონი კოტე ყიფიანი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, საქართველოს მედიკო-ბიოლოგიური აკადემიის აკადემიკოსი, დაჯილდოებულია მედლით საბრძოლო დამსახურებისთვის, სისხლძარღვთა ქირურგის ანგიოლოგი. და გადასცემს ჯილდოს. რა თქმა უნდა, ერთი წუთით ჩვენ გამოვასწორებთ ჩვენ შეცდომას, ლიგის დამფუძნებელი თავისთავად გადასცემს ჯილდოს, მაგრამ ბატონ ზაზა ბოხუას ვთხოვთ, ბატონი ზაზა გახლავთ, მედიცინის აკადემიური დოქტორი, პროფესორი, ჩვენი მუდმივად გვერდში მდგომი წლების განმავლობაში ლიგის აქტიურ საქმიანობაში ჩართული მეანგინეკოლოგი და ვთხოვთ ბატონ ზაზას და ქალბატონ ბაიას გადასცენ შესაბამისი ჯილდო. ტიტული საუკუნის ექიმი გადაეცემა ბატონ გიორგი მაღალაშვილს, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ნეიროქირურგი, საქართველოს, მსოფლიოსა და ამერიკის ნეიროქირურგთა ასოციაციის წევრი, 50-ზე მეტი სამედიცინო ნაშრომის ავტორი. შემდეგი ნომინანტი საუკუნის ექიმი ყავს ბატონი თამაზ მაღლაკელიძე. მედიცინის დოქტორი, პროფესორი, საქართველოში გაეროს ოფისის ექიმი კონსულტანტი, ღირსების ორდენის კავალერი, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რესპირაციულ დაავადებათა ბრძოლის გლობალურ არეალში კავკასიის კოორდინატორი. ჯილდო საუკუნის ექიმი გადაეცემა ასევე ბატონ მერაბ ვარძუკაშვილს, მედიცინის დოქტორი, ორთოპედ-ტრავმატოლოგი, ვერტებროლოგი. შემდეგი ნომინანტი ჩვენი უცხოელი პარტნიორია, ბატონ ბიულენტ იუნალს გადაეცემა საუკუნის ექიმის ტიტული, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, კლინიკა მედიკალ პარკის ქირურგიის დეპარტამენტის მთავარი ქირურგი ტრანსპლანტოლოგი, რომელმაც დააგვატკბოდა აგვაფთონავანა თავისი არაჩვეულებრივი ლექციით, რომელსაც ის ანხორციელებს უკვე უმაღლეს დონეზე თურქეთში და მზათარი ქართველი პაციენტების დასახმარებად ამ საჭიროების დროს. ექიმის საუკუნის წოდება ასევე გადაეცემა ბატონ თემურ მიქელაძეს, მედიცინის აკადემიური დოქტორი, პროფესორი, ღირსების ორდენის კავალერი, კლინიკა კურაციოს და კავკასიის მედიცინის ცენტრის
pediatriuli samsakhuris uprosi, klinika mziuri medis, immunizatsiis teknikuri erovnuli sabchos tsevri. Შემდეგი ნომინანტი საუკუნის ექიმის გახლავთ ბატონი გოჩა ჩუტკერაშვილი, მედიცინის დოქტორი, ნეიროქირურგი, ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის ნეიროქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი, კლინიკა ინოვას კლინიკური დირექტორი. Შემდეგი ნომინანტი გახლავთ ბატონი ზაზა ავალიანი, მედიცინის დოქტორი, პულმონოლოგი, ფტიზიატრი, ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. Შემდეგი ნომინანტი ისევ ჩვენი უცხოელი პარტნიორია, ქალბატონი რიმა ბაზარბეკოვა, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ყაზახეთის ექიმ-ენდოკრინოლოგიური ასოციაციის ენდოკრინოლოგი და ქალბატონი ელენე გადასცემს, ვინაიდან არ იმყოფება დღეს ის ჩვენთან. Ამჟამად ვაგრძელებთ კონცერტს და შემდეგ გავაგრძელებთ დაჯილდოებას. ისე რომ არ მოგბეზდეთ თან დაჯილდოება და თან სიმღერები. ბატონო ზაზა, უდიდესი მადლობა, გთხოვთ თქვენ აქეთ ჩვენსკენ დაბრძანდით ბატონო ზაზა, იმიტომ რომ ისევ უნდა შეგაწუხოთ მალე. ვაიმე, ძალიან დიდი. ეხლა კი სცენა მინდა დაუთმო არაჩვეულებრივ მომღერალს, თანამედროვე ქართული ესტრადის ვარსკვლავს, ნამდვილ ვარსკვლავს, სოფო გელოვანს. გთხოვთ აპლოდისმენტებით შევეგებოთ.
ძალიან დიდი მადლობა. სოფოგელოვანი კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები. ძალიან დიდი მადლობა. ვაგრძელებთ ნომინაციებში წარდგენილთა დაჯილდოებას. დასაჯილდოებლად გთხოვთ ისევ ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის დამფუძნებელს, პირველ რიგში ქალბატონ ბაია ბეზარაშვილს და ქალაქ თბილისის ვიცემერს ქალბატონ ნათია ჭელიძეს, რათა დააჯილდოვონ ჩვენი ნომინანტები. ეხლა ვაგრძელებთ დაჯილდოებას სამედიცინო სფეროში გაწეული ღვაწლისთვის, ამ ნომინანტების დაჯილდოებას და პირველი ნომინანტი გახლავთ ბატონი რამაზ შენგელია. ბატონი რამაზ შენგელია მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ქირურგი, ქართული მედიცინის ისტორიის მუზეუმის ხელმძღვანელი, ზაზა ფანასკერტელ ციციშვილის მედლის მფლობელი, ზღვის დონიდან 4000 მეტრზე სიმაღლეზე გაკეთებული უნიკალური ოპერაციისთვის. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ქალბატონი ნინო შარაშენიძე, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ონკოჰემატოლოგი, ტრანსფუზიოლოგი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კათედრის გამგე. მივესალმოთ ქალბატონ ნინოს. დიდი მადლობა. ძალიან კარგი მოხსენებით იყოთ ქალბატონი ნინო დღეს წარმოდგენილი ჩვენი კოლეგების წინაშე. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ბატონი დავით ყაზაიშვილი, ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, შპს გორმედის კლინიკური დირექტორი. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ბატონი გიორგი ხვადაგიანი, მედიცინის დოქტორი, უროლოგი, საქართველოს სახელმწიფო პრემიის მფლობელი მეცნიერებისა და ტექნიკის დარგში, გრიგოლ მუხაძის სახელობის მედლის მფლობელი სამამულო ქირურგიის განვითარების საქმეში. შემდეგი ნომინანტი გახლავთ მარკ ზევინი, მედიცინის დოქტორი, უმაღლესი კატეგორიის ფსიქიატრი, ჰიპნოთერაპევტი, ფსიქოენერგონომიული მეთოდის ავტორი, მენტალური ჯანმრთელობის ექიმი, ექსპერტი ისრა კლინიკაში. ჩვენი სტუმარი ისრაელიდან. ძალიან საინტერესო ლექციით წარსდგა ჩვენი კოლეგების წინაშე. დიდი მადლობა მას თანამშრომლობისთვის. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ირაკლი ჭელიშვილი, მედიცინის დოქტორი, ნეიროქირურგი, პროფესორი, კლინიკა ინოვას ნეიროქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი, საქართველოს ნეიროქირურგთა საზოგადოების გამგეობის და ევროპის ნეიროქირურგთა ასოციაციის წევრი და მრავალმხრივ ნიჭით დაჯილდოებული ჩვენი მომღერალი ექიმი.
ასევე ჯილდო გადაეცემა მედიცინის აკადემიურ დოქტორს ბატონ ლადო ციხარიშვილს, კლინიკა ევექსის ნეიროქირურგიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ხოვთ. Ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა სანამ შემდეგ ნომინაც გამოვაცხადებდე, გითხრათ, რომ აი ეს ჯილდოები შექმნილია არაჩვეულებრივი მხატვრის მამუკა ჭოხონელიძის მიერ, ხელნაკეთი ნივთებია. Да ამ ნივთების შესაქმნელად მუშაობენ ჩვენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სახელოსნოში და ორმაგად უფრო ძვირფასია. Შემდეგი ნომინანტი, რომელიც უნდა წარვადგინოთ, ეს გახლავთ ქალბატონი ლელა დიდმანიძე. ქალბატონი ლელა გახლავთ უცხოეთთან ურთიერთობის საქართველოს წარმომადგენლობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი თურქეთის რესპუბლიკაში, რომელიც არის ქართველი პაციენტების გზამკვლევი თურქეთში. 16 წლის ასაკიდან წავიდა იქ და მისი წყალობით ქართველი პაციენტები ჩვენი გაგზავნილი იმკურნალებენ თურქეთში თურქული ფასებით და არა ქართველ სხვა როგორ ჩამსვლელი სხვადასხვა ქვეყნიდან. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობას გიხდით, რომ პატივი მომეცა, რომ ასეთ საამაყო პროფესიის მქონე ადამიანების გვერდით ვიმყოფებით. თქვენ ხართ ქალაქის სიამაყე, სახელი და გისურვებთ კიდევ უფრო დიდ წარმატებას თქვენ პროფესიაში, მოსახლეობის ხალხის გადასარჩენად, რაც ძალიან კარგად გამოგდით თქვენ და მადლიერები ვართ ყველა. კიდევ ერთხელ ბევრი წარმატება თქვენ და ჯანმრთელობა რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. და ახლა სცენას დაუთმობ ასევე ქართული ესტრადის ვარსკვლავს უნიჭიერეს და ულამაზეს მარიამ შენგელიას. აპლოდისმენტები. Bye.
ძალიან დიდი მადლობა. მარიამ შენგელია, კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები. Და ჩვენ ვაგზელებთ ჩვენ დაჯილდოებას ნომინაციით ღირსეული მედიკოსი. ღირსეული მედიკოსი ნომინაციაში დაჯილდოებისთვის გთხოვთ ჩვენ მეგობარს ქალბატონ ნინელი ფუტკარაძეს, საკრებულოს აპარატის უფროს, ქალები ქალებისათვის არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებელს, პროფესიით ექიმს, რომელიც მუდმივად გვერდში გვიდგას. მაშასე, ღირსეული მედიკოსების ნომინაციაზე წარდგენილები არიან: მაია რეხვიაშვილი, ბავშვთა და მოზრდილთა ენდოკრინოლოგი, კლინიკა პირველის კლინიკური დირექტორი, ევროპის პედიატრ ენდოკრინოლოგიური კავშირის წევრი. ღირსეული მედიკოსის ჯილდო გადაეცემა გერმანელ ომთათიძეს, აკადემიკოს გულიკო ჩაფიძის სახელობის გადაუდებელი კარდიოლოგიის ცენტრის ექიმი კარდიოლოგი, რადიოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი, ულტრაბგერითი გამოკვლევების ჯგუფის ხელმძღვანელი. დღეს არ არის ჩვენთან ერთად. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ბატონი გიორგი ნაზღაიძე, აკადემიკოს გულიკო ჩაფიძის სახელობის გადაუდებელი კარდიოლოგიის ცენტრის ექიმი რადიოლოგი, ეხოკარდიოსკოპისტი, საუკეთესოთა შორის საუკეთესო. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ბესიკ ჯაშიაშვილი, მედიცინის დოქტორი, აკადემიკოს გულიკო ჩაფიძის და ბატონ გიორგი გადაცემს თავის კოლეგებს ალბათ ამ ჯილდოებსაც, აკადემიკოს გულიკო ჩაფიძის სახელობის გადაუდებელი კარდიოლოგიის ცენტრის ექიმი რადიოლოგი. შემდეგი ნომინანტი გახლავთ ქალბატონი ნატო ხატიაშვილი, ოჯახის ექიმი, მედისონის ამბულატორიული ქსელის ადმინისტრაციული მენეჯერი, დაუშრეტელი ენერგიის ადამიანი, რომელიც სუცდილობს პირველადი ჯანდაცვის რგოლში, რაც შეიძლება მეტი ინოვაცია დანერგოს. შემდეგი ნომინანტი გახლავთ მედიცინის დოქტორი, ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის სტაციონარული დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ქირურგი, ენდოკრინოლოგი, ონკოლოგი ბატონი ბადრი გვაძაბია. მაია სურვილაძე, მედიცინის დოქტორი, პედიატრი, ნუტრიციოლოგი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ისევ მუსიკალური პაუზა გვაქვს. და სცენაზე მინდა მოვიწვიო ულამაზესი, უნიჭიერესი ვარსკვლავი ნუცა თოფურია. მოგესალმებით. აქ ისეთი ადამიანების ხედხართ არ შემიძლია ყველა თქვენგანს. მადლობა არ გადაგიხადოთ ზრუნვისთვის. დიდი მადლობა. შორება მოიდა, რაღაც მინდოდა მეთქვა შენთვის, ქარმა სიტყვები მოიტაცა, ვერ გაგაგონე ვერაფერი, ვერ მოგაცდინე ხმა. ახლა ფიქრებით გადაღლილი, შენზე ოცნებას ვეფერები, თითქოს დამთავრდა ყველა. Da mainz rado verkeneli, isa kezachi, magram si chumet kar. Neshe ze pikri ma.
შორს ახარ ძალიან შორს და ალბათ გვიანი იქნება ხვა გვიანი იქნება ორშება გაყვება დროს იქნება კარგე ნაცნობი გზა სევდიან ფიქრებში მეოთები იქნებ ჩემს ნაცვლად მოდი და სხვა შენ აღარ მოხვალ მე მაინც გელოდები გაშორება მოიტანა თითქოს დამთავრდა ყველაფერი ქამა სიტყვები მოიტაცა ვერ გაგაგონე ვერაფერი ისევ კეძახი მაგრამ სიჩუმე გა მე შეზე ფიქრი მახსენებს თავს შენახვა შორს ახარ ძალიან შორს და ალბათ გვიანი იქნება ხვა გვიანი იქნება ოცნება გაყვება დროს იქნება კარგე ნაცნობი გზა სევდიან ფიქრებში მეორდები იქნებ ჩემს ნაცვლად მოდი და სხვა შენ აღარ მოხვალ მე მაინც გელოდები იქცა წარსულად ის დღეები და მოსიყვარულს რამდენ ხანს ვეძებდი თითქოს დამთავრდა ყველაფერი და მაინც რატომ ვერ გელები მე შეზე ფიქრი მახსენებს თავს შენახვა შორს ახარ ძალიან შორს და ალბათ გვიანი იქნება ხვა გვიანი იქნება ოცნება გაყვება დროს იქნება კარგე ნაცნობი გზა ფიქრებში მეორდები იქნებ ჩემს ნაცვლად მოვი და სხვა შენ აღარ მოხვალ მე მაინც გელოდები მე შეზე ფიქრი მახსენებს თავს შენახვა შორს ახარ ძალიან შორს და ალბათ გვიან იქნება ხვა გვიან იქნება ოცნება დიდი მადლობა ძმას. მადლობა. და არ შემიძლია ლუჩა გაუშვა ისე მე მერგო პატივი მასთან დუეტი ჩამეწერა და შესაბამისად ერთი მღერას ჩვენ შემოგთავაზებთ. ჩვენ საყვარელს. ჩვენ საყვარელს.
ძალიან დიდი მადლობა, ნუცა თოფურია. მადლობთ. ვაგრძელებ დაჯილდოებას, დაჯილდოებისთვის ისე ვთხოვ ბატონ ზაზას და ქალბატონ ბაიას ჯილდოების გადასაცემად. მედიცინის ინოვატორი, ესეთი ნომინაციაც გვაქვს და ჯილდოვდება აპტოსი. ესთეტიკურ მედიცინაში გამოყენებადი ძაფების გამომგონებელი, დამფუძნებელი გახლავთ ბატონი მარლენ სუნამანიძე და ვთხოვთ ბატონ მარლენს დამსახურებული ჯილდოს მისაღებად, რომლითაც უამრავი ქალბატონი პირველ რიგში ლამაზდება. ძალიან დიდი მადლობა. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ გვაქვს ორი განსაკუთრებული ნომინაცია, ასე ვთქვათ, რომელიც არა მარტო ექიმობისთვის, ზოგადად ცხოვრებისეული, აი შემოქმედებითი ცხოვრებისთვის გადაეცემათ, როგორც ქალბატონს, ასევე მამაკაც. და პირობითად დავარქვით თამარიანი და დავითიანი. ეს არის ჩვენი უმაღლესი ჯილდოები და მინდა წარვადგინო აი ნამდვილად უსაყვარლესი თავმდაბალი, როგორც პიროვნება განსაკუთრებულად მოსაფერებელი მედიცინის დოქტორი, სამედიცინო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი, თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტლის თერაპიული განყოფილების უფროსი, არაჩვეულებრივი ქალბატონი ნინო ჭუმბურიძე არეშიც. ნამდვილად დამსახურებული ჯილდო, ეს არ არის პირფერობა, შეიძლება ბევრმა თქვენთაგანმა არც იცის და ქალბატონი ნინო არც არასოდეს არ ამჟღავნებს იმ ქველმოქმედებების შესახებ, რასაც წლებია ეწევა როგორც სამედიცინო სფეროში დასაქმებულებისთვის, ასევე უკიდურესად გაჭირვებული ადამიანების დასახმარებლად და მისი ცხოვრება სწორედ ამ შემოქმედებითაა სავსე. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ორ სიტყვას თუ შეიძლება მოგახსენებთ. დიდი მადლობა, მეგობრებო, ვღელავ, ცხადია, იმიტომ რომ კოლეგებთან და ასეთ ღირსეულ კოლეგებთან და კოლეგების წინაშე გამოსვლა არ არის ადვილი. ხელში მიჭირავს წიგნი, რომელზეც ერთი წლის განმავლობაში იმუშავა ორგანიზაციამ, რომელიც თანამოაზრეებთან ერთად დაახლოებით 2000 წლის წინ შევქმენით. ამ ორგანიზაციას ეწოდება საქართველოს ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე. ჩვენ არაერთი წიგნი გამოვეცით, წიგნი ნაშრომი, ქართულ მეფეთა პოეზია მაგალითად, ნიკოლოზ ბარათაშვილის სახლ-მუზეუმის შესახებ ბრძოლობთ და ჯერ კიდევ ბრძოლის ეტაპზეა განჯაში, სადაც ის
სადაც მან განუტევა სული. Და მრავალი და მრავალი, ახლა უბრალოდ თავს არ შეგაწყენთ, უბრალოდ აქცენტ წიგზე გავაკეთებ. 35 საუკუნე, ჩვენი უდიდესი ანტიკური ეპოქის კოლეგა, მედეა, ჩვენი ძალიან სახელოვანი ქალბატონი და ქალი, მედიცინის ფუძემდებელი და სიტყვაც მედიცინა კარგად ვიცით და უბრალოდ უცხოელ კოლეგებს კარგია თუ ვინც არ იცის, გადავცემთ, რომ სიტყვა მედიცინაც მის სახელთან არის დაკავშირებული. 35 საუკუნე მედეა ელოდება და ელოდებოდა თავის რეაბილიტაციას. ის რომ მას არამცნო შვილები არ დაუხოცავს, არამედ ის არც საქართველოდან სიყვარულისთვის არ გაქცეულა და რომ ის არის მოტაცებული. ძალიან ბევრ უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას ჩვენი საამაყო წარსულიდან გაიგეთ, წარსულის შესახებ, რომელიც სამწუხაროდ ძალიან დაამახინჯა და ქართველებმა საუკუნების განმავლობაში არაფერი არ გავაკეთეთ. 9 საუკუნის შემდგომ მედიადან, ანუ მედია მოგეხსენება ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-14 საუკუნეში ცხოვრობდა. აი მისი ცხოვრებიდან 9 საუკუნის შემდეგ, როდესაც ევრიპიდე პოეტი თავის რაღაც ლიტერატურულ გმირ შექმნის, შეკვეთით თუ საკუთარი მოსაზრებით ეს ღმერთმა უწყის, მაგრამ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ მთელი საუკუნეების განმავლობაში, რომ ამ ქალისათვის ეს სირცხვილიც ჩამოგვეხსნა და რაც ყველაზე მთავარია, გვეამაყა მისთვის, მის და გამო. ჩემთან დარბაში იმყოფებიან ნაწილი 27-მა აკადემიკოსმა და პროფესორმა იმუშავა. გამოსცა ბატონმა კახიკალაძემ ძალიან დიდი ძალისხმევით ქალბატონი ნათია ჭელიძის, რომელიც ჩეკლული ყავდა, იმიტომ რომ ბევრს, რა თქმა უნდა, ვერ ვუბედავთ, რაღაც ვერ მივდივართ პირველ პირებთან ხოლმე და ძალიან დიდი შრომა ჩადო ქალბატონმა ნათიამ, რომელსაც განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი მე მას. ძალიან. აქ ბრძანდებიან, მადლობა თქვენ. აქ ბრძანდებიან ბატონი რამაზი შენგელია. ბატონ რამაზი, აბრძანდით თუ შეიძლება. ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ერთი წელი ვიმუშავეთ, ასე ვთქვათ, ხო? ქალბატონი ქეთევან ტომარაძე, პროფესორები, აკადემიკოსები, მედეოლოგი, პროფესორი მაყვალა ბერიანიძე უმშველებს გვერდს, აბრძანდი, გეხოცად, იმიტომ რომ ეს ადვილი არისო. რისმა გორდეზიანმა, ვალერი ასათიანმა, რისმაგის ვაჟმა, მოკლედ ჯამში 27 პროფესორ აკადემიკოსის ნაშრომია. შაშან, ჩვენ შავი ვერსია წარმოვადგინეთ ამ წიგნის, ეს წიგნი დღეს უკვე მზადა, თავისი ილუსტრაციებით, შუა საუკუნეების სხვადასხვა ხალხების წერლობაში, მოკაცრავად სახვით ხელოვნებაში, მხატვრობაში ასახული მედეა, მედეას როლი საერთოდ მსოფლიო ცივილიზაციაში. აქვე თქვენ შეხვდებით სპარს მედიას პერიოდის მემატიანებს, ბერძენ ისტორიკოსებს, ნამდვილ ისტორიას, ჩემო მეგობრებო, სადაც აიეტი ბერძენ მხარეს შეუთვლის. დოკუმენტურად ნახავთ აქ, რომ ოქროსაწმისი აღარ მინდა გატაცებული შვილი დამიბრუნეთ. ის გაიტაცეს, იმიტომ რომ სწორედ ის საკრალური ცოდნა, რაც გააჩნდა მედეას, ის იყო გასაღები ოქროსაწმისი სიბრძნის სიბრძნესთან გასაზიარებლად. მე მინდა, აი ეს პირველი გუშინ წინ გამოვიტანეთ გამომცემლობიდან და მე მინდა ამიერკავკასიის ექიმთა ლიგას და მის პრეზიდენტს საჩუქრად გადავცეთ, პირველად პირველი ასე ვთქვათ საჩუქარია ჩემო, კარგო, და წარმოედგინეთ როგორი სიმბოლური იყო ნახე საუკუნის ექიმის სტა მედეა. დიახ, ის ჩვენთან არის და იამაყეთ. Ну შეგრცხვებათ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო. შემდგომ ნომინაციაში დავითიანი ჯილდო გადაეცემა ბატონ დიმიტრი ბეზარაშვილს, მედიცინის აკადემიურ დოქტორს, პროფესორს, საქართველოსი ალერგოლოგიის სკოლის დამფუძნებელს. თავისმა შვილებმა დღეს შეიტყვეს მხოლოდ და მხოლოდ პროგრამის საფუძველზე ის, რომ ბატონ დიმიტრი ჯილდოვდებოდა, ეს კავკასიის ექიმთა ლიგის ბორდის გადაწყვეტილება იყო. ნამდვილად ჩვენთვისაც სიურპრიზი იყო, ჩემთვის და ჩემი დისთვის.
დიდი მადლობა ამ გადაწყვეტილებისთვის, ძალიან დიდი მადლობა. Мама არის 89 წლის მომქმედი ექიმი. ეხლა კი ისევ მუსიკალური პაუზა. გთხოვთ ბატონო ზაზა დაისვენოთ გჯით ხოლმე. ერისიონთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი ელეოლი, ხელმძღვანელი ლევან კუბლაშვილი. ცეკვამთიულური. Ძალიან დიდი მადლობა ჯგუფი ელეოლი, გთხოვთ აპლოდისმენტებით გავაცილოთ. ეხლა ვთხოვთ შემდეგი ნომინანტების დასაჯილდოებლად ქალბატონ ობაია თქვენ ყურადღებას ვითხოვთ და ქალბატონ ქეთევან ტომარაძეს საქართველოს პარლამენტის განათლებისა და კულტურის კომიტეტიდან ვთხოვთ რომ იღოთ ჩვენ ნომინაციების დაჯილდოებაში მონაწილეობა. Да, вагзелеб დაჯილდოებას საიმედო პარტნიორი. Номинация საიმედო პარტნიორი. გადაეცემა კლინიკა ინოვას. ვთხოვ კლინიკის ხელმძღვანელობას ბატონ გოჩაჩუტკერაშვილს კლინიკურ დირექტორს ამ შემთხვევაში. Რომელიც მუდმივად ეს კლინიკა გვერდით უდგას ამიერკავკასიის ექიმთა ლიგას, ალბათ იმიტომ, რომ აქედან ორი მიმართულების ხელმძღვანელი ყავს, არის ნეიროქირურგიაში ბატონი გოჩაჩუტკერაშვილი და ქირურგიაში ბატონი დავით აბულაძე და ყველა აქტიობაში არიან ჩართულები ჩვენთან ერთად.
და მეორე საიმედო პარტნიორის ნომინანტი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სახელით რექტორი სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი ბატონი ირაკლი ნატროშვილი მედიცინის დოქტორი პროფესორი ბავშთა ნევროლოგი რომელიც ასევე ჩართულია ყველანაირად ლიგის აქტივობებში ჩვენ ერთდროულად და ერთად გეგმავთ უამრავი ჩვენი სტუდენტის კვალიფიკაციის ამაღლებას სამომავლოდ უცხოეთში შემდეგი ნომინაცია ვაგრძელებთ დაჯილდოებას გახლავთ წარმატებული მედიკოსი და ამ ნომინაციაში წარდგენილია ბატონი ვაჟა ვაჭარაძე ექიმი ენდოკრინოლოგი ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის ახალგაზრდა ენდოკრინოლოგთა ასოციაციის ხელმძღვანელი ხოთ ბატონო ვაჟა ასევე წარმატებული მედიკოსის ნომინანტი გახლავთ ქალბატონი თამარ ზერეკიძე მედიცინის დოქტორი ენდოკრინოლოგი დიაბეტისა და მეტაბოლური დარღვევების შემსწავლელი ახალგაზრდული ასოციაციის პრეზიდენტი თამარიც გამოირჩევა თავისი ნიჭიერებით და ღირსეული ოჯახის ტრადიციების გამგრძელებელი ყავს. ახლა კი ისევ ფარჩუკიძე, ამჟამად თამარ ფარჩუკიძე, ვთხოვთ ქალბატონო თამარ, უბრალოდ საქალბატონო. Fresh up, fell on me.
მადლობა. წეთქლის დანთებისთვის ძალიან დიდი მადლობა. ფარჩუკიძეებს ზოგადად. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ დაჯილდოებებს და გთხოვთ ქალბატონ ნუნუ მიცკევიჩს, განათლების მინისტრის მოადგილეს და ქალბატონ ბაიას შემდეგი ნომინანტების დაჯილდოებაში დაგვეხმარონ. ეს არის წარმატებული მეცნიერი. წარმატებული მეცნიერის ნომინანტი გადაეცემა ნინო ჩაჩიბაიას, ფსიქოლოგი, საქართველოს კვებითი აშლილობების შემსწავლელი ასოციაციის დაფუძნებელი, რომელმაც გუშინ არაჩვეულებრივი ლექცია წარუდგინა საზოგადოებას. ძალიან დიდი მადლობა და ჩემ უნიჭიერეს თანაწამყვანს, რომელიც როგორც ნახეთ, გამორჩეულია თავისი ხმით, სხვადასხვა ჟურნალისტური და ასე ვთქვა, ჩემოქმედებითი ნიჭიერებით, ექიმობის გარდა, ლაშა უჩავა, მედიცინის დოქტორი, ენდოკრინოლოგი, საქართველოს სიმსუქნისა და მეტაბოლურ დარღვევათა შემსწავლელი, ახალგაზრდული ასოციაციის მდივანი, საქართველოს სიმსუქნის შემსწავლელი ასოციაციის გამგეობის წევრი, ჯილდოვდება ამიერკავკასიის ექიმთა ლიგაში გაწეული ღვაწლისთვის. ძალიან დიდი მადლობა. დღეს გავიგე მეც მართლა მოულოდნელი იყო, მიუხედავად წინააღმდეგობისა, მაინც ხვდა წილად, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ეხლა სიტყვას გადავცემ. განათლების საერთაშორისო ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს და გეტყვით, რომ ძალიან დიდი პატივია ვიყო დღეს თქვენთან ერთად და განათლების საერთაშორისო ცენტრის სახელით მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, მადლობა მინდა ვუთხრა ამიერკავკასიის ექიმთა ლიგას დღევანდელი ზეიმისთვის, რაც ძალიან საჭიროა და ჩვენი განწყობის ამაღლება ყოველთვის დროულია და არასდროს არ არის ზედმეტი, ასე ვიტყოდი და გეტყვით, რომ განათლების საერთაშორისო ცენტრი, რომელიც მუშაობს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ქვეშ, ცალკე ორგანიზაცია გახლავთ, 10 წლისაა, სწორედ თანატოლები ვართ და გთავაზობთ, არ ვიცი რამდენად ცნობილია ეს საზოგადოებისთვის, კვალიფიკაციის ამაღლება საზღვარგარეთ, იცით რომ ჩვენ ვაფინანსებთ და გვყავს 1400-ზე მეტი კურსი დამთავრებული უკვე სახელმწიფო დაფინანსებით, ჩვენ ვაფინანსებთ უმაღლესი განათლების სხვადასხვა საფეხურს და როგორც საბაკალავრო, ასე განსაკუთრებით სამაგისტრო და სადოქტორო საფეხურებს და ასევე სახელმწიფო სექტორში დასაქმებულ ნებისმიერი პროფესიის ადამიანს, მათ შორის რა თქმა უნდა ექიმებს, პრაქტიკოსებს, მეცნიერებს, ადმინისტრატორებს, მენეჯერებს, კვალიფიკაციის ამაღლებების მიზნით შეგიძლიათ მოგმართოთ 5 დღიდან 3 თვემდე ხანგრძლივობით სრული დაფინანსებით, ისე რომ გელოდებით და გილოცავთ კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნუნუკა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გავაგზავნებთ ახლა ჩვენ მუსიკალურ საღამოს და სცენაზე მინდა მოვიხმო არაჩვეულებრივი არტისტი, უნიჭიერესი, ულამაზესი საომე ბაკურაძე. გამარჯობა, ყველას მოგესალმებით, მთელი გულით მიხარია თქვენს გარემოცვაში ყოფნა, ამიტომაც მიიღეთ ჩემი უდიდესი პატივისცემა და სიყვარული.
დიდი მადლობა სალმა ბაკურაძე. Და ისევე როგორც მოცასთან ხვდა პატივი, რომ სალომესთანაც შემეწერა ერთი დუეტი და აუცილებლად ამ ერთსაც შეგაწუხებთ და გიმღერებთ მე. Спасибо, მადლობა მეგობრებისთვის და ყველაფრისთვის. დაგჭა აღარ დაგღლი დითხანს თუმცა ვფიქრობ სასიამოვნო საღამოა თქვენ როგორ შეაფასებთ ამას თქვენი აპლოდისმენტები მაინტერესებს მოგეწონათ ძალიან დიდი მადლობა მაშასე ვაგზელებთ დაჯილდოებას და ჩვენ რო გადიოდა ჩვენი რგოლი ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის გარდაცვლილ კოლეგებთან დაკავშირებით აიქ გაიჟღერა ფატი აგაჯანოვას სახელმა და გვარმა. ღირსეული მედიკოსის ჯილდო აუცილებლად უნდა გადავცეთ მის დედას. სამწუხაროდ ქალბატონი ფატი
ძალიან ადრეულ ასაკში წავიდა ჩვენგან, აქტიური მონაწილე იყო ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის და სპეციალურად გამოვტოვეთ ღირსეულ მედიკოსებში, რომელიც ცოცხლები ყვავს და ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს, ეს ნომინაცია არ გადაგვიცია. გთხოვთ ქალბატონო გულა, ქალბატონი გულა არის აზერბაიჯანელი ქალების ხელმძღვანელი სათვისტომოში და გადავცემთ მას აი ამ ჯილდოს თავისი დაუვიწყარი ენერგიით, სითბოთი და გამორჩეული შვილის სახელზე. და რა თქმა უნდა, სიცოცხლე გრძელდება და შემდეგი ნომინაცია გახლავთ მომავლის სხივი, რომელიც გადაეცემა ელისაბედ კახელაძეს. ძალიან გთხოვთ ამ ნომინაციის გადასაცემად ქალბატონ ქეთევან ტომარაძეს, იმიტომ რომ ზუსტად ჩვენი ახალგაზრდათაობა განათლებისა და კულტურის კომიტეტმა გვინდა დაგვიჯილდოს და ქალბატონო ქეთევან თქვენ გადასცეთ ეს ჯილდო მას. ელისაბედ კახელაძე, სამედიცინო ინსტიტუტის ნიუ ვიჟენის სტუდენტი, რომელიც აქტიურადაა ჩართული ლიგის საქველმოქმედო აქციებში. ძირფასო მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი ინტელიგენციის საუკეთესო წარმომადგენლებო, ჩვენო ქართველო ექიმებო და ჩვენო მეგობრებო, გილოცავთ ამ ღირსშესანიშნავ დღეს, ავკასიის მედიკოსთა ლიგის 10 წლისთავს. ეს არ იყო მარტივი გზა 10 წელი, ეს იყო წარმატებებით სავსე წელი. წარმატებები კი მოგეხსენებათ, ისე არ მოდის. ეს არის თქვენი თავდაუზოგავი შრომის შედეგი, ერთგულების, თქვენი საქმის სიყვარულის წლები. მე იმედი მაქვს, რომ ლიგა წარმატებით გააგრძელებს მუშაობას. მით უმეტეს, რომ განათლების სამინისტრო, განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო რეფორმების ახალ ეტაპს იწყებს, რომელიც რასაკვირველია შეეხება მედიცინის სფეროსაც, სამედიცინო მეცნიერების განვითარებას, შეეხება თქვენს აღჭურვას უახლოესი ტექნოლოგიებით, უახლოესი მეცნიერული მიღწევებით. ყველაფერს გააკეთებს სამინისტრო ქართული მედიცინის შემდგომი განვითარებისათვის, იმისათვის, რომ საქართველო, რომელიც გამოირჩევა თავისი კურორტებით, თავისი კლიმატით, იქცეს მედიცინის საერთაშორისო ცენტრად, რომ ჩვენი პაციენტები უცხოეთში კი არ მიდიოდნენ სამკურნალოდ, არამედ ყველა ქვეყნიდან, ყველა დაინტერესებული იყოს, რომ საქართველოში ჩამოვიდეს და მიიღოს მაღალ კვალიფიციური დახმარება. გილოცავთ ძვირფასებო ამ დღეს, იხარეთ და იბედნიერეთ. ჩვენი იმედი ხართ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან თბილისის სიტყვებისთვის. ეხლა ჩემო კოლეგებო, ნება მომეცით, სიტყვა გადავცე ძირითად ბორცს. ჩვენ ერთად მოვდივართ ყველანაირად, მაგრამ ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა დააფუძნა ჩემმა ერთადერთმა დამ, მედიცინის აკადემიურმა დოქტორმა, პროფესორმა, ექიმმა, ალერგოლოგ-იმუნოლოგმა ბაია ბეზარაშვილმა. ვთხოვ მას, რომ მოგეფეროთ და ასევე მას გვერდს უმშვენებს მერე ბატონი კახავაჭარაძე, რომელიც ვიცე-პრეზიდენტია ამ ლიგის, და მინდა რომ ორიოდე სიტყვით ისიც მოგეფეროთ თქვენ. კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, ჩემო საამაყოებო, ჩემო კარგებო, ჩემო თბილებო, ჩემო ყურადღებიანებო, ჩემო პროფესიონალებო. ძალიან დიდი მადლობა იმ თითეული დღისთვის, იმ თქვენი სამუშაოსთვის, გაწეული წვლილისთვის, რასაც ყოველდღიურად აწარმოებთ. მე ვიცი რა არის ექიმის შრომა,
მე ვარ ექიმების ოჯახში გაზრდილი, მე ვარ ექიმი, მოქმედი ექიმი პირველ რიგში და უფალმა შემაძლებინოს, რომ ბევრი სიკეთე ვაკეთო თქვენთან ერთად. ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა უკვე 10 წლის გახდა. თითქოს დიდები ვართ, მაგრამ ალბათ ჯერ მაინც პატარები ვართ. ბევრი საქმე ნეტა შევძლოთ და გავაკეთოთ და რა თქმა უნდა მარტო მე ვერაფერს ვერ გავაკეთებდი. პირველი დღიდან ჩემს გვერდით რო არიყვნენ ჩემი მეგობრები, ჩემი არ ვიცი, ყველაფერი, ჩემი სული და გული, ჩემი ბორდის წევრები. აქ მიდგას ბატონი კახავაჭარაძე, რომელსაც პირველივე აზრი კონგრესზე წასვლისას გაუზიარე და იმ წამსვე ამყვა. ჩვენ მივდიოდით საერთაშორისო კონგრესზე და ზუსტად დარდი მიმყვებოდა ჩემი ექიმების რეგიონებიდან, რომლებიც ვერ ახერხებდნენ ასეთ კონგრესზე გამგზავრებას და გზაში ვთხოვე კახას, კახა მე ვთხარი, გადავწყვიტე რომ შევქმნათ ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა. გამომხედა, შენს გვერდით ვარო და აი იმის მერე 10 წელია გვერდით ვართ. მადლობა შენ ამისთვის. რა თქმა უნდა, მადლობა ქალბატონ მარიამ ბეზარაშვილს, რომელიც დაფუძნების დღიდან ასევე გვერდით მიდგას და ალბათ წარმატებები. მან გახსნა თავისი ორგანიზაცია, დააფუძნა და წარმატებები ამ ორგანიზაციასაც, რომელსაც ერთმანეთისთვის ქვია. ძალიან დიდი მადლობა ყველა ჩემ გუნდის წარმომადგენელს, განსაკუთრებით ქალბატონ მაია გვენცაძეს, რომელიც ჩვენი საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელია და აქტიურად არის ჩართული ჩვენს მუშაობაში ყოველდღიურად. ქეცვიხრი თითოეული თქვენგანის წინაშე. ქალბატონ ლიზას. აუცილებლად ქალბატონ ლიზა კუჭავას, ჩემს მოადგილეს. ეხლა გამომჩა, მაგრამ მაინც უნდა აღვნიშნო, იმიტომ რომ მიხარია, გვერდით მიდგას უკვე ბოლო წლებია ჩემი საკუთარი შვილი და დღევანდელი საღამოს ორგანიზება განახორციელა ამ კონგრესის ბატონმა გიორგი ადამიანმა და მადლობა შენ ამისთვის. ყველას, თითეულ გოგოს, თითეულ ბიჭს, თითეულ თქვენთან და ჩემი დიდი მადლობა. ღმერთმა შეგვაძლებინოს, ერთად ვიყოთ და რაც შეიძლება მეტი სიკეთე გავაკეთოთ. გთხოვდი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემო მეგობრებო. ჩვენ დღევანდელ შეხვედრას და აი ამ წუთებს აქვს როგორც დიდი სიხარული მოაქვს, ასევე მოაქვს დიდი სევდა. სიხარული იმიტომ, რომ განცდა იმისა, რომ ჩვენ შევძელით იმის გაკეთება, რაც ჩაფიქრებული ქონდა. დამერწმუნებით ალბათ, რომ ვინც ჩვენ კონფერენციებს ესწრებით, ხედავთ თუ როგორ გაიზარდა ლიგა. გაიზარდა, მიაღწია წარმატებას, მაგრამ კიდევ უფრო რთულია ამ წარმატების შენარჩუნება. ყოველ შემდეგი კონგრესი დამერწმუნებით უკეთესი უნდა იყოს, ვიდრე მისი წინამორბედი. და ვფიქრობ, კონგრესი შედგა. შედგა იმიტომ, რომ ჩვენ შემოვიკრიბეთ ძალიან დიდი სამეგობრო თქვენი სახით და იმ ადამიანების სახით, რომლებიც დღეს ჩვენთან არ არიან. ნაწილი ლიგისა, ვინც იდგა და დგას, აი ამ ქვაკუთხეთთან, რაზე დგას ეს ჩვენი დიდი და ძალიან საყვარელი საზოგადოება, რასაც ქვია ქართული მედიცინა, რასაც ქვია ქართული ნიჭი, რასაც ქვია ის პროგრესი, რასთანაც მუდამ ასოცირდებოდა ქართველი ხალხი და ჩვენ კიდევ უფრო ძლიერები გავხდით, ვინაიდან გვყავთ ძალიან ბევრი საერთაშორისო დონის მეგობრები, კლინიკები, საახლობლო, უბრალოდ ხალხი, რომელიც აქ არ არიან, მაგრამ ჩვენ გულშემატკივრობენ, ისე რომ ჩვენ ვძლობთ მათ სიძლიერეს. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ თქვენ, თუ არა თქვენ ეს ზეიმი ნამდვილად არ შედგებოდა. და რასაკვირველია, სევდა იმისა, რომ ჩვენ რამდენიმე წუთში ახლა ერთმანეთს დავცილდებით, მაგრამ იმის იმედით, რომ კვლავ შევხვდებით უფრო ძლიერები, უფრო მაღალი დონის და რასაკვირველია, იმ ახალი ნოვაციებით, რაზეც ჩვენ ვართ დაფუძნებული. ეს დიახ. არ შემიძლია არ დავასახელო. სპეციალურად დღევანდელი დღისთვის მოინდომა და ჩამოფრინდა ჩემი უსაყვარლესი ადამიანი, ჩვენი ბორდის წევრი, რომელსაც ბოლო წლებია განუზომელი ღვაწლი მიუძღვის ჩვენს მუშაობაში. ქალბატონ ოლენა, გთხოვთ. ქალბატონი ლენა გიორგაძე. მოგდანდით. ელენე გიორგაძე, ბოდიში. სწორედ ამას გულისხმობდი, ქალბატონ ელენე. დიდი პატივისცემით გადმოვალ თქვენთან სიტყვას და სწორედ ამას გულისხმობდი, რომ თითოეულმა თქვენთანმა კიდევ უფრო გაგვაძლიერა, უფრო ლამაზი გახდა. მე მინდა დიდი სიყვარულით მოეფერო იმ ქვეყნიურ საქართველოში აი იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს უკან დგანან და ჩვენ უფლება არა გვაქვს, რომ მათ სახელს
Сирио Денич Дилимайцу, Пирики, Чунда Гавасхиос, Нотиси, Никуэкни, Сакартоло, Шидас, Смере, Пирна Телими, Видет Матан. Трешту Чуни Ахалгаз, Дебирагаца, Армуатген, Накта, Намдулац, Армуатген, Нимкирсол, Шраса, Чуни Саубров, Дитито, Квентагантан. Да, Чуни Хедавтром, Удидеси, Уатрле, Титол, Квенни, Царшемилия, Тидиси, Уатрле, Армовиксено, Калбатони. Елине да ми си гунди, нейрохирург та гунди, кардиологи би, травматологи би, маграм, есарис, исрац, кеттеба саеро сакме, кацле би, короца цес патара, гого биче би, чуен хели да кувавда, дрес и сини ариан борди севре би, да мати удидеси дам сахуреба, рац чанс да уметесат рац ар чанс, им саму шоу шесрулеба, да дини малуба мак, да уиме донебт. Калбатоне вода батоне ворум, чуен мовестре бит, роса чуен акуитге бит, да чуен швили швили бит, ар мартавен, айам дит сакне. Чуен виджите бит. Ертат, шеупни тима, зрасат, куя, габцки, небули, да айсет, сакартуло, рогорт, чуен, оценебоб, рогорт, чуениц, ина преби оценебоб, ден, дам тавария, вигот, ертат, зала, ертобаши, откуила, рацерия, чуен, гербс, да, есарим тавари, ту чуен, ертат, тавар, чуен, момгеби, да, чуен, дамарц, хебели, арсус, пирикит, чуен, гуакс, диди, натель, да, заан, бедни, ерикзар, омсац, ертат, унда, мюхет, ертат, хели, хели, чаки, дебули, диди, мадлоба. Диди, мадлоба. Мадлоба, уткуен, тага, заян. Ехлаки, ара жер калбат онлайн сит, ода мере. Мадлобат, адмате бебзгисурат рогот чуен, а севет куен, а ну куела сертад, да ме да гио, ме си колти со позиција ши вар, да ахал газдептан вар. Тесен си куела позиција ши ариен. Ме да гио, дрес, марто харве зебзе в лапараков, дейте дру мома валцас, и сару да мохте, си сару да мохте. Сами топ, мома валце ликнеба, мартла, виме довно, тро упро уке теси, ми ту ме тес руку е вицит, мангалитат ендокринологи ептан уке шеквета ари да вицит, разе унда гавак етот мома валцас, секци Да, арматебебс да ратква онда гилоца от руати цели схартарци се цота. Ертат, ела пер шевдзлеп, ертат. Слуша излеба. Ратква онда Георги шевдзлеба. Ам саме дитина кори пеби шевдзлеб, че ми си тладида са интересу арик не бъд, конец висмаграм, ори да си тут мога хсенебт, но диди ма лувам да гадаги хадот кой лас, абсолютно, так му бзане бисту из. Да па се бисту из, чуени шо мисту из, имит аром. Ես ուղապերաց ակղտեպա նու առարիս դղեպիս դա սատեպիս շետեկի ես արի թվեպիս դա գեկմարեպիս դա ասեշեմ դեկ մի ուղղտա ունի սարով այամ խալ սամ դիտեպուլ ադամիան է պսակտ ձալիան դատուրթուլի սամ շավոգրապիկի թիտավուլի ադամիանի կալբատոնի Էլենե Գիորգազե, կալբատոնի Լիզի, պատոնիկ ախա, դեիդա չեմի, դեիդա չեմի. Չեմտիս դեիդա չեմի, դեիդա չեմի, դեիդա չեմի, դեիդա չեմի, դեիդա չեմի, դեիդա չեմի, դե Ձալիան դիտշրոմած դեպ է, դա մի ուղխետ ալդիմ սարով ամխել գադատորդուլի գրապիկ է, այկտ ովոլդուս ախերխեպ է, նիմասրով տկենտույս մոյիտ անան իսշետեգի իրած արգիակի արը, իրած ինազը ուկետեսի է, չէ մի գատ մոսախե Ամ մատ հաներթա դա մատ կամզարդես, մե թորնիկ եմանց կավոս ուջախմա կամզարդա, ասվտքոտ իմ տորոմ պատրիարկիս նատվում ուղեմիտ կոյնց ինաշե, մատ լուբա, խոյլաս. Համին Միկաբերիձի շտո, Մայա Միկաբերիձի սաղզդի լեբի. Պատրիարկիս Թորնիկ եմ անցկավա։ Հոգործ մոգեղ սենեպատ պատրիարկիս նատրուլեպի Սամիդան մետի շվիլիրու, աոջախշի դա այի ռոգորիմ դիդրեպի վարդ։ Thank you.
გამარჯვებული ყოველთვის, წარმატებული და მრავალჟამიერ ჩემო კოლეგებო თქვენ.